თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ანაკლია, სიღნაღი. ესის ქალაქებია, სადაც სააკაშვილი ბოლო პერიოდში საზეიმო წითელ ლენტებს ჭრის და მოსახლეობას განახლებული შენობების გახსნას ულოცავს. თუმცა პომპეზური პრეზენტაციებიდან მოკლე დროში სახურავებს ან ქარიხდის, ან შენობებში წყალი ჩადის. არქიტექტორებისთვის ამის ახსნა რთული არ არის. მშენებლობების დაჩქარებული ტემპების შედეგები ჩვენს რეპორტაჟში. 2007 წლის 7 თებერვალს საზეიმოდ გაიხსნა თბილისის აეროპორტი. მას შემდეგ აეროპორტ სახურავი ქარმა 5 ჯერ ახადა. არც ერთ ეპოქაში თბილისში ერთჯერადაც არ ყოფილა 5-6 წელიწადში ამდენი აღშენებლობა, ამდენი ყოფილა ბოლო 5-6 წელიწადში. პრეზენტაციის შემდეგ ინტერნეტში აღმაშენებლის გამზირის ამსახველი ეს ვიდეო გავრცელდა. რეაბილიტაციის შემდეგ თბილისში პირველივე წვიმის დროს კი მარჯანიშვილის მეტროს წინ აგებული თაღების სახურავიდან წყალი ჩამოვიდა. აღმაშენებელზე ახლა დაგებული ფილებიც აიყარა. ყველაფერი საბოლოო ჯამში კეთდება, აი ზედა ლოჟებზე ყოფი ასაკის ადამიანისთვის ყველაზე პატარა ახალგაზრდებს. გახსნიდან 4 დღეში გაწვიმდა 1.600.000 ლარად რეაბილიტირებულ ქუთაისის თეატრში. ოღონდ მერე ირწმუნებოდნენ, რომ ეს წვიმა სპექტაკლის შემადგენელი ნაწილი იყო. გახსნის შემდეგ წვიმდა ბათუმის ოპერის თეატრშიც. ეს სიღნახში უკვე ქალაქის რეაბილიტაციის შემდეგ გადაღებული კადრებია. გარემონტებული სახურავებიდან სახლებში წვიმა ჩადიოდა. საქართველოში მიმდინარე მშენებლობების თანმდებ გრევებზე კომენტარს არქიტექტორი ვახტანგ დოგრაშვილი აკეთებს. როდესაც ჩვენ ვაშენებთ იქ კაცრად რაღაცა ის ტექნოლოგიური დროის ფაქტორები, ტექნოლოგიური მომენტები უნდა იყოს დაცული, რომ ბეტონმა მიაღწიოს თავის იმ კონდიციას, გამყარდეს, ანუ ეს ითხოვს რაღაც დღეებს, დროს. ის რაც 4 თვეში აშენდა, ქარიშხალმა დაანგრია. ევროპაში ყველაზე გრძელი საფეხმავლო ხიდი, რომელიც განმუხურსა და ანაკლიას აკავშირებდა, გახსნიდან მალევე წყალმა წაიღო.